იყო და არა იყო რა. იყო ერთი ოჯახი. Мама ძალღონით სავსე და მოქნილი ხელებით იყო განთქმული. Деда კი შორს მჭრეტელი და ყოვლის შემძლე მზერით გამოირჩეოდა. Ისინი შვილებს მოფერებით ბაოს და მამოს ეძახდნენ. მშობლებმა ბავშვებისთვის თავისი განთქმული ძალების გამოყენებით ზღაპრული სამყაროს შექმნა გადაწყვიტეს. რეალურ ცხოვრებაში ეს თავის მთავარ საქმიანობად აქციეს. გამარჯობა შარკებო. გამარჯობა. მე ვარ გიორგი ძაგანიშვილი. მე თეკა ჯამაკაშვილი. ჩვენ ვართ ოჯახი. ჩვენ წარმოადგენთ სტარტაპ ბამოს. ეს კი ბაოა. ბამო არის ოჯახური სახელოსნო საწარმო, სადაც ყველაფერი მზადდება ხით, ბუნებრივი მასალებით და ვაკეთებთ ამას ყველაფერს ჩვენი ხელით და გულით. ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ხისგან დამზადებულ დეკორაციებს, საბავშვო ავეჯს, სათამაშოებს. თავიდან ყველაფერი დაიწყეთ 9 წლის წინ, როდესაც დავოჯახდით და შევქმნით ოჯახი. ბავშვის დაბადების შემდეგ კი მამიკომ სპეციალურად მისთვის დაამზადა სათამაშოები და ასევე ნაძვისხე და ეს გახდა ჩვენი ერთგვარი ჰობი. მეორე ბავშვის დაბადების შემდეგ კი მივხვდით, რომ ეს საქმე იყო ის, რაც ჩვენ გვიყვარს და უფრო მეტი შემართებით დავიწყეთ ამაზე მუშაობა, მეტი სიყვარულით. თავდაპირველად ჩუქნიდით მეგობრებს, ნათესავებს, ახლობლებს და მათი დაინტერესების შემდეგ და მოწონების შემდეგ მივხვდით, რომ ეს სიყვარული უნდა გაგვიზიარებინა სხვებისთვის და შევქმნით სტარტაპი ბამო, რომელიც 2020 წლის 20 დეკემბერს წარდგა უფრო ფართო საზოგადოების წინაშე. ეს კარავი სახლი კი არის ტრანსფორმერი, რომელიც შესაძლებელია გაიზარდოს ჯოხების და კუბიკების დამატების შემთხვევაში, ასევე აეწყოს ლაბირინთი და მშობლებთან ერთად ბავშვებმა ერთობლივად გააკეთონ ჯადოსნური სამყარო და მერწმუნე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის ჩართულობა ამ ყველაფერში მშობლებთან ერთად. ეს არის ჩვენი თვითმფრინავი. ეს არის როგორც დეკორაცია ჩამოსაკიდებელი, ასევე ბავშვ შეუძლია გამოიყენოს როგორც საქანერად, ასევე შეუძლია გადაოს ბავშვმა. ეს არის ჩვენი თვითმფრინავი საქანელა, რომელიც უშუალოდ წარმოდგენილია. ასევე თვითმფრინავების სერიიდან გვაქვს თვითმფრინავი თაროები. იმიტომ რომ ეს რაღაც მომენტში ეს თვითმფრინავი ეგზიუპერთან ასოცირებული, პატარა უფლისურთან არის ასოცირებული. ეს თაროები გახო ჩვენი ესეთ ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ამ კუთხით. ალბათ ყველას ქონია გამოცდილება, ჩვენ ქონია პირადად, რომ როდესაც გვინდა რამე განსხვავებული, გვინდოდა განსხვავებული და საინტერესო და უსაფრთხო ბავშვისთვის გვენახა იმპორტირებული ევროპული ხარისხის სათამაშოები ხშირად იყოს ძვირი და არ არის ესეთ მარტივად ხელმისაწვდომი და არც იშოვება ხშირ შემთხვევაში. ო, ჩვენ ვითხოვთ 150 10000 ლარს 20 წილის საათლოთ. ეს ყველაფერი 20% არა. კი, 20% საათლოთ, 20% საათლოთ ეს ყველაფერი მოხმარდება ხელსაწყოდან ადგარებს, სახელოსოს კეთილმოწყობას და მარკეტინგს, რა თქმა უნდა. ჩვენ გეგმავთ ამ შემთხვევაში რომ გავიზარდოთ, ანუ დავიმატოთ თანამშრომლები და ეს ყველა ამწუთას რამდენი თანამშრომელი? ამჟამად ჩვენ ვართ ორი. ყველაფერი. კი, ოჯახური სტარტაპი აბსოლუტურად, ანუ მე ვმუშაობ ყველაფერზე, ხეზე მე ვმუშაობ, ჭრი, ფორმებს ვაწვდეთ, იქამდე დიზაინზე ერთად ვმუშაობთ, შემდეგ ფაქტიურად მოხატვა და ფაქტურების კუთხით უკვე ვერევი, პრინციპში ხატვის კუთხით. ხო, საბოლოო წერტილს ფაქტიურად თეკა აძლევს ამ შემთხვევაში. არა, ყველაფერს ერთად ვინაწილებთ პრინციპში ამ საქმეს. ხო, რა კაცოხარი ხარ და პატარა სასწაულ გაქტავი მეცნიერები არიან და ხშირად დიზაინი. აგერ მე როგორც ხედავ, ამოც ინსპირაცია გარკვეული, ხო? მეორე შვილი? მეორე შვილი? კი, კი, კი.
სწორედ ბამო არის ჩვენი ორი შვილის ერთ მეცახელების კომბინაცია და შესაბამისად ძალიან ბევრი შეხება. აბა და საქვია? ამას ქვია ბაო. ბაო. ბაო, ანუ რეალურად ანასტასია ქვია. ბის წლინახევრისა ლაზარე მამოს ვეძახი და შესაბამისად ბაო და მამო გამოგვიდა ბაო. ბამო. ანასტასია. ცოტა როგორ ესაურთუნ გაყიდებს ემოციონებს და გაყიდები როგორც მოგიხსენებათ ვთქვით კიდევაც 20 დეკემბრიდან ფუნქციონირებს ჩვენ ჩაუშვით 20-20-ის 20 დეკემბრიდან კი 20-20-ის 20 დეკემბრიდან ჯეჯრობით ინტერნეტ პლატფორმაზე Facebook-ზე და Instagram-ზე არის ჯერ ჩვენი გაყიდვები ამჟამად ჩვენი მოცულობა გაყიდვების დაახლოებით 300 ნივთი არის გაყიდული 300 ნივთიდან 10000 არის მოგება თაროთი ფინავი რა არის? დავიცოდეთ უბრალოდ. 100 ლარი არის. 100 ლარი. მაგაზე და ეს პატარა? ეს ამას გულისხმობ, ხო? ეს თვითმფრინავი 120 ლარი არის. 120 ლარი. ეს ზომით თითქოს აქედან უფრო დიდი ჩანს, მაგრამ. აი მაგალითად ეს სახლი ჩვენი ტრანსფორმერის სახლი რეალურად სახლიცა შეგვიძლია ამ შემთხვევაში პატარა დამატებებიც ხდება. ტრანსფორმერი თავიდან მოვა შეიძლება თაროც გაკეთდეს ამ სახლისგან, შეიძლება კოშკიც გაკეთდეს. ტრანსფორმერია გასაკეთებელი რა ეს ახლა აი ამ მდგომარეობაში რა ეს სახლი? ამ მდგომარეობაში 300 ლარი. 300 ლარი. 300 ლარი და ამის თვითღირებულება 50 ლარი არის. აი აბსოლუტურად რაც დამიჯდა არის 50. და ძალიან კარგ ბაჟაზე მუშაობთ. რამდენი სახლი გაყიდეთ ესეთ იმ 300-დან? ეს არის ჩვენი პირველი ის არის, არჩა ნანო ეხლაც გაგნაბიჯებს. ხო, და რამდენ ხანში გაყიდეთ, რას ფიქრობთ თქვენ? ამას? აა ერთ კვირა არ ამგონია რომ მეტი და რომ დაამზადოთ ახალი რამე მე ვიყიდი დღეს აგი ბატონო აი დაჩი დღესვე იყიდე ერთ ძალი დღეს ყველაფერი ხო დაჩი რაც აქ არის ი ბატონო ვიყიდი ხო ჩემდას 4 შვილი ყავს და ამიტომ აი ზუსტად მაგაზე ვარ დაწული ერთ-ერთი ჩვენი მომგებიანობა მდგომარეობს იმაში რომ ვქნით განსხვავებულს არსებობს ბაზარზე რა თქმა უნდა ვიცით რომ აკეთებენ მსგავს რაღაცებს მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ ვიყოთ ჩვენ არ გავმეორდეთ შესაძლებელია რაღაც გავიმეოროთ, მაგრამ ესეც რთულია ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ანუ შევთავაზოთ განსხვავებული ნივთები. ესე მარტივი არ არის, ხშირად მართლა გქონია შეხება და ვერ ამზადებენ, არ ამზადებენ და ფიქრობთ, რომ ეს ნიშა არის დაუკავებელი და აუცილებლად გამართლებს. იმიტომაც მოვედით და იმიტომ გვინდა რომ გავზარდოთ. ჩვენ აქამდე, რასაც ვაკეთებდით, მივხვდით, რომ ძალიან კარგად ვართ, მაგრამ დრო არის გადავდგათ დიდი ნაბიჯი და ეხა თქვენ ნაბიჯზე არ საუბრობთ. ეხა თქვენ საუბრობთ ნახტომზე და სად უნდა დახტეთ ის არ ვიცით ამ წუთას. ანუ საერთოდ არ შემოვიყვანოთ თქვენ საერთოდ პარტნიორს და სესხს ავიღებდი კონკრეტულად იმ ხელსაწყოსთვის მოწყობილობისთვის, რომელიც გჭირდებათ ამ წუთას რაღაც მასშტაბის გაზრდისთვის და ეს არის და ეს მე სამწუხაროდ ვერ გამოყვებით. ვერ ხედავ ასე ვთქვათ მართვას კომპანიის ისეც რომელსაც შეუძლია გაუწყოს საქმიანობას დამოუკიდებლად მე იმის დრო არ მაქვს რომ მართვაში ასე ვთქვათ ჩაგეწილოთ და ასე ვთქვათ ასე რომ სხვებს თუ აქვთ ინტერესი? ო გიორგი თეკა ცალსახაც კარგ საქმეს აკეთებთ ხვდები რომ კარგად შეგიძლიათ კარგი ნივთების წარმოება თუმცა წარმოება ერთი საკითხია და ბიზნესში ყოფნა და ბიზნესში წარმატების მიღწევა მეორე. ერთადერთი მე რაც შემიძლია გითხრათ არის რომ უფრო ბიზნეს უნარების განვითარებაზე იფიქროთ. ინის უნარები გაქვთ რომ პროდუქტები აწარმოოთ, რასაც ხედავ საკმაოდ მაღალი ხარისხის პროდუქცია გაქვთ და დაკონცენტრირდეთ ისეთ პროდუქტებზე ალბათ რაც უფრო მარტივად გაკეთებადია და რაც უფრო გაყიდვადია. ანუ დღეს თქვენი უნარები არ არის ინდონეზე რომ მემაძლევდეს დავდაჯერებულობას რომ თქვენ 150000 ლარად ბიზნეს პარტნიორად შემოვიდეთ. ამიტომ მე არ გამოგყვებით. შეიძლება დავამატოთ, ანუ ჩვენ იმიტომ ვთხოვობთ ამ თანხას და პარტნიორობას, რომ ჩვენ გვინდა რომ თქვენგან აი ეს სკილები ავიღოთ, რაღაცა დაგვეხმაროთ ამ სკილებში. იორგი დეტეკა, მე როგორც ხედავ, თქვენი პროდუქტი, თქვენი ბიზნესი გიყვართ. სახში აკეთებთ ყველაფერს, ხარისხიანი პროდუქტი გაქვთ, ლამაზია, თქვენი ბავშვების ერთობიან და ალბათ თქვენი ყველა მომხმარე ძალიან ყოფილია თქვენი პროდუქტით. აი, პირველი რამე, რაც ყველა ინვესტორს აინტერესებს, ჩვენი ინვესტიცია როდის დაგვიბრუნდება? ეხლა, აი, ყველაზე მარტივ შეკითხვაზე გეუბნებით, რომ თქვენ თვითონ არ იცით.
და მაგითომ მე პირადად ვერ გამოვკრობით. დავითანხმები სხვა შარკებს ნამდვილად რომ რაღაც ამ ყველაფრის, ანუ ერთი არის პროდუქტის იდეა და მეორე არის ბიზნესის იდეა. Და ეს იდეა მაშინ ხდება იდეა, როცა ამის განხორციელებას იწყებ. Да თქვენ თითქოს არ დაგიწყიათ ამის განხორციელება, ანუ შექმნით პროდუქტი, მართლა წარმოაჩინეთ რომ ამის შესაბამისი უნარები, ნიჭი, სკილები გაქვთ. შესაბამისად, ალბათ ის გამოცდილება, რომ დღეს თქვენ აქ მოხვედით, იქნება თქვენთვის საკმაოდ ბევრი კითხვის გამჩენი, თუმცა მას შემდეგაც ამ კითხვებს უპასუხებთ. გვენდეთ რომ საკმაოდ უფრო დაალაგებული გექნებათ ის გეგმები, რომელიც ბიზნესს ეხება. რაც შეეხება უკვე ამ თანხას, მე დავითანხმები, რომ ხოთ და დიდი ინვესტიცია არის, რომელშიც სავარაუდოდ უფრო მეტი დეტალი უნდა ქონდეთ გათვალისწინებული და უფრო მეტად უნდა იცოდეთ ზუსტად რისთვის არის ეს საჭირო. პროდუქტებს რაც შეეხება, მართლა მომწონს და შევიძენ, ყველაფრის ფასი არ გითხოთ და იმედია რამე ძალიან ძვირი აღირს, მაგრამ რომ მითხეთ რომ ისახლი ღირს 150000 უკან რომ გიორგი და თეკა მე ესე გეტყოდით რა მომეწონა თქვენი ოჯახი მე ვფიქრობ ძალიან კარგ საქმეს აკეთებ თავარია რომ კარგი დიზაინის პროდუქცია შექმნით ხელი გიწყობთ თქვენი ხელი იმას გაძლევთ იმის საშუალებას რომ ლავაზი პროდუქცია შექმნათ ეს თემა თქვენ გესმით მაგრამ ალბათ ცოტა ადრე ადრეს იმ თანხებზე საუბარი რა თქვენ მოითხოვეთ და მე პირადად ვერ ხედავ რა ძალა და სინერგია უნდა მოვიტანო ამ ბიზნესში, იმიტომ რომ ძალიან შორს ვარ ამ თემისგან და ამიტომ ამ ეტაპზე თავშევიკავ ინვესტიციების განხორციელებისგან, თუმცა ეს უნდა იყოს თქვენთვის мотиваცია და არაპირიქით ეს მინდა ადამიანურად ხოვოთ, ძალიან დიდ ნახტომს ნუ გააკეთებთ. როცა პატარა საწარმო გაქვთ, ნუ შეეცდებით რომ გაათხმაგოთ და გაოცმაგოთ ეს ბიზნესი, რამე თუ ჯობია ნელა-ნელა განვითარდეთ, უფრო ნაკლები შეცდომები იქნება და შეუბლი თქვენთვის კი არის, ყველასთვის ესე არის და ყველამ ესე გავიარე ჩვენი ცხოვრების გზა ამ პროფესიულ ასპარეზზე და მინდა ანასტასიასთან და მეორე ბიჭთან ერთად ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ. მადლობა. მადლობა დიდი. წარმატება. მითვალისწინებთ და ბევრს ნიშნავთ და ნამდვილად აქ ყოფნა ჩვენთვის ფენსინაც ძალიან კარგი ემოცია დაგვიწოვეთ. და იმედი გვაქვს ძალიან მალე თუ არა ოდესმე შევხვდებით ერთმანეთს. კი, არიჭყარო. ნელა-ნელა გადადგით ნაბიჯები, მერწმუნეთ უფრო მეტ წარმატებას მიაღწევთ. მადლობა გამოცდილების გაზრდაზე. წარმატებები თქვენ. ბედნიერად. ანასტასია, კარგად იყავი მაგ. კარგად. კარგად. დავითმა. Shark Tank-ის ჯადოსნური წრიდან. ოჯახმა ყველაზე ფასეული რამ. სასარგებლო რჩევების კონა გამოიტანა. სასარგებლო რჩევები მოგწეს რაღაც, რომელიც უნდა გამოვიღოთ რეალურად სამომავლოდ. ნახოთ რა. არ ვაპირებ დანებებას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს საქმე მიყვარს და ვთვლით, რომ ახალგაზრდები უნდა ჩაერთვნენ მაქსიმალურად და ის რაც უყვართ, უნდა აქციონ თავიანთ რეალურ საქმეთ და მოგებეთ ნახო. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები.